დაუბრუნდით პირდაპირ. ძალიან თემები გვაქვს დღეს. კეთახმები. არ გინდა ნამდვილად საინტერესო, იმიტომ რომ ბევრ მაყურებელს აქვს კითხვები. ჩემს ირგვლივ მაგალითად ეს სასაუბრო თემაა ბოლო ორი დღის განმავლობაში, მათ შორის სოციალურ მედიაშიც გამოითქმის, ასე ვთქვათ, მოსაზრებები, ზოგს მოწონს, უმეტესობას მოწონს. ზოგიერთი ადამიანი არის, რომელიც კრიტიკულად უდგება და ბევრი კითხვები აქვს განახლებულ ლართან დაკავშირებით. ყველა სიახლეზე ასია. რა თქმა უნდა, და ეს კარგია, რომ ამაზე მსჯელობა მიმდინარეობს. ყოველ შემთხვევაში, ჩვენ სტუდიაში დღეს არის წარმოდგენილი სწორედ ეს განახლებული ბანკნოტები, რომელიც აი ასე გამოიყურება, და ჩვენ დღეს უკვე დეტალურად განვიხილავთ, რა ცვლილებები შევიდა, რითი განსხვავდება ის ბოლო 20 წლის მანძილზე არსებული ლარის კუპიურებისგან და საერთოდ რატომ დადგა საჭიროება დიზაინის შეცვლისა. ამიტომ მოდით პირდაპირ გადავიდეთ საქმეზე და დაუძახოთ ჩვენ სტუმრებს. ბატონ გიორგი მელაშვილი, ეროვნული ბანკის აღმასრულებელი დირექტორი და ბანკნოტების დიზაინერი ბაჩა მალაზონია. ბატონებო, გთხოვთ. მოგძანდით, დიდი მადლობა. მოგძანდით. გვეწვიეთ და ასე ვთქვათ, ეს მსჯელობა სოციალური სივრციდან გადმოინაცვლეთ. და ძალიან მომწონს ბანკნოტების დიზაინერი, რა კარგად ჟღერს. ჩვენივრად. გესტუმრეთ ჩვენი ახალი პროექტით. ძალიან გიხარია. მოგწონს და გიხარია. გიხარია და ასე ვთქვათ, მე როგორც ისე ეროვნული ბანკი ძალიან ამაყობს ამ პროექტით და სანამუშაოდ გადავალთ დეტალებზე, უშუალოდ ბანკნოტებზე. მთავარი კითხვა, რაც ისმის საზოგადოების მხრიდან, რატომ დადგა საჭიროება? ერთი კითხვა და მეორე ამასთან არსებული კითხვა, რატომ 20 წლის მანძილზე ასე ვთქვათ დაგვიანებით? გეტყვით, საშუალო დაახლოებით ცენტრალური ბანკები 8 წელიწადში ერთხელ ანახლებენ ბანკნოტებს, იმიტომ რომ თვითონ ბანკნოტების ბეჭდვის ინდუსტრია ძალიან სწრაფად ვითარდება, ყოველწლიურად გამოდის ახალი დამცავი ნიშნები და ცენტრალური ბანკები ცდილობენ, რომ არ ჩამორჩენ ამ ტენდენციებს და იყვნენ შესაბამისობაში საერთაშორისო სტანდარტებთან. და ჩვენს გადავწყვიტეთ, რომ ასე ვთქვათ, ეს სიახლეები, რაც არის ბეჭდვის ინდუსტრიაში, დამცავი ნიშნების კუთხით, გაგვეახლებია, სისტემურად მოგვეწესრიგებია ცალკეული ელემენტები და თანხვედრაში ყოფილიყავით იმ ტენდენციებთან, რომელიც არის ბანკნოტების ბეჭდვის კუთხით. და რატომ არ მოხდა ეს მართლა 8 წლის თავზე დაუშვათ და რატო დაგვიანდა ეს პროცესი? თვითონ, ანუ პროცესი არის საკმაოდ ძვირადღირებული, რა თქმა უნდა, ზოგადად არის ბეშტოარი და რაღაც თანხებს მოითხოვს, მაგრამ თვითონ პროცესი განახლება ბანკნოტების საკმაოდ რთული პროცესია. ბევრს გონია, რომ უბრალოდ ეს დახატავ რაღაცას და ამობეშტავ, მაგრამ ესე არ არის ნამდვილად. ჩვენ დაახლოებით 3 წლის წინ დავიწყეთ ეს პროექტი და საკმაოდ რთული ეტაპები გავიარეთ. ძალიან ბევრი ადამიანი იყო ჩართული ამ პროცესში, როგორც ეროვნული ბანკიდან, ასევე ჩავრთეთ საერთაშორისო კომპანიები, ბეშტავი კომპანიები, საუკეთესოები, იყვნენ ჩართულები ფრანგები, გერმანელები და ასევე ინგლისელები. ნუ ჯერ პირველად დავიწყეთ შესწავლა, ანუ რა ტენდენციებია მიმართულებით, რა სიახლეები იყო. შევისწავლეთ 30-მდე ცენტრალური ბანკის გამოცდილება, რომლებაც ბოლო 10 წლის განმავლობაში განაახლეს ბანკნოტები და თვითონ ეს ბანკნოტების ბეჭდვის ტექნიკა, ტექნოლოგია არის ძალიან, ასე ვთქვათ, ჩაკეტილი და საიდუმლო, რადგან იცით, რომ ზოგადად ბანკნოტების ბეჭდვა არ არის ყველასთვის ხელმისაწვდომი, ამაზე წვდომა აქვს ცენტრალურ ბანკებს და თვითონ ბეჭდავ კომპანიებს. და მწირია ზოგადად ინფორმაცია. ხვები იჯებიან ამის წინ. ხო, ხვები იჯდებიან, ჩვენ არ ვიშჯებით. ხოლო ცენტრალურ ბანკებს აქვთ ამის. 3 წლის უკან დავიწყეთ ამის შესწავლა. გადავხედეთ ხვების პრაქტიკას და ნახეთ, რომ ბევრი რამე ქონდა, ასე ვთქვათ, გასაუმჯობესებელი. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ძველი ბანკნოტები თავის დროზე ძალიან კარგი იყო, არ მინდა რომ დავაკნინო. 20 წელი გვემსახურა, საკმაოდ კარგი ბანკნოტები იყო თავის დროზე, მაგრამ დროთა განმავლობაში რაღაც სიახლეები შემოდის და ჩვენც უნდა გვინდა რომ მივყვეთ ამ სიახლეებს. ბატონო ბაჩა, ლარის კუპიურა ვიღაცისთვის ბევრი, ვიღაცისთვის ცოტა, მაგრამ ყველა ადამიანის ხელში ხვდება ყოველდღიურად. ეს არის ფურცელი, რომელიც გჭირდება აბსოლუტურად ყველაფრისთვის და ალბათ ამაზე ფიქრი, როდესაც აკეთებ დიზაინს, ხო? ვაიც თან დაგყვება, რომ ეს რაღაც უნდა იყოს მოსაწონი ან მისაღები მოსახლეობისთვის. ძალიან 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 კარგი კითხვა არის, იმიტომ რომ
განსხვავებით დიზაინის სხვა მიმართულებებისგან, თქვა. პლაკატი იქნება, ილუსტრაცია, თუნდაც უბრალოდ ნახატი, რომლის სანახავთაც თქვენ უნდა წახვიდეთ ან შეიძინოთ წიგნი ან მოხდეთ გამოფენაზე, ამას ვერ გაექცევით. ეს არის ყველა ადამიანის განხილვის უნებლიეთ განხილვის საგანი. არა მარტო შენი მოქალაქის, არამედ ნებისმიერი სტუმრის, რომელიც ჩვენ ქვეყანაში შემოდის. შესაბამისად, ეს რისკი არსებობს, ეს გამოწვევა არსებობს ყველა დიზაინერისთვის, ვინც კი ამაზე იწყებს მუშაობას, იმიტომ რომ შენ იცი, რომ მილიონი თუ ორი თუ ხუთი მილიონი ადამიანი თავის აზრს გამოთქვას. ეხლა ამის წინასწარ განჭვრეტა, რომ ჩვენ მოაწონა ეს 5 მილიონს, წარმოუდგენელია. ერთადერთი და რაღაც მნიშვნელოვანია, რომ უნდა შეეცადო კვალიფიციურად სწორედ მიუდგე იმ ამოცანას, რომელიც ჩვენ წინაშე და გააკეთო მაქსიმუმი, რაც შეგიძლია. და რა იყო ეს ამოცანა? ამოცანა იყო, ამოცანაც საინტერესო იყო, იმიტომ რომ აქ კიდე ერთი გამოწვევა გაჩნდა. კერძოდ ის, რომ ეროვნულ ბანკს ჰქონდა და ეხლაც აქვს ამ კაცრი კონცეფცია, როცა დაიწყეთ მუშაობა, რომ უნდა შენარჩუნებულიყო ის თემატიკა, რომელიც არის არსებულ ლარში. ანუ ის ისტორია, ის გბირები, ის გარემო, ოღონდ მათ უნდა დათ რო ეს ყველაფერი ყოფილიყო რაღაცა ახალი. ახალი. უფრო თანამედროვე თითქოს, ხო? ანუ იგივე ინსტრუმენტები, ოღონდ რაღაცა სხვანაირად. ეს კიდევ უფრო ართულებს, იმიტომ რომ რაღაცას მაგალითად სიამოვნებით გააკეთებს სხვანაირად, მაგრამ სულ ახალს, მაგრამ ამოცანა ესეთი იყო. ფერების ფსიქოლოგიას აქვს ფიქსირება, თუ ითვალისწინებთ ხოლმე თქვენ რაჩაი ამ ყველა მოცემულობასთან ერთად? აქვს ბანკნოტებისთვისაც ძალიან დამახასიათებელი მომენტი არის, თვით რას გულისხმობ, რომ რაღაცა პერიოდის შემდეგ, თქვათ, როცა შენ მიმოქცევაში გააქო 2-3 წელი, ცნობიერებაში, თქვათ, შენ იცი, რომ სიტყვაზე ამბობ, რუხი ეს არის რაღაცა ათლარიანი, წითელი, ანუ ფერი შენ უკვე გიჯდება როგორც იდენტიფიცირება, ხო, გარკვეულ ბანკნოტთან, ხო? თქვათ, ლურჯი რაღაც. ამიტომ ვცდილობ, როცა სერიას აკეთებ, რომ ფერებიც შესაბამისად ისე გადაანალიზო, ცდილო, რომ არ მოხდეს რაღაცა, თქვათ, მათი გაბნევა და ყოველთვის კონდეს საშუალება, რომ სხვადასხვა კუპიურას კონდეს ძირითადი თავისი ფერთა გამა. ეს ამოცანა, რა თქმა უნდა, იდგა. ფერების სიმკვეთრის მომატება, თქვათ, აი ამ ცვლილებაში, რას ისახავს მიზნად? იმიტომ პირველი თვალსაჩინო ცვლილება სწორედ ეს არის, რომ ბევრად უფრო ფერია, ხალისიანია და ბევრად უფრო მკვეთრია ვიზუალურად. ხო, ესეც შეიძლება ითქვას, რომ ეს გარკვეული ტრენდიც არის, თქვათ, ბოლო წლების ან ათწლეულის ბანკნოტების დიზაინში უფრო თამამი გახდა, ასე ვთქვათ, ფერების შემოტანა. ჩვენ ცნობიერებაში ჩვენ ხო არა ვართ ყველანი სპეციალისტები ბანკნოტების დიზაინის, ხო, ვიცით რა, ევრო, დოლარი, ფუნტი და ვთქვათ, მათთან ხდება ხოლმე შედარება. მაგრამ ქვეყნ მსოფლიოში არსებობს 200-მდე ქვეყანა და წარმოიდგინეთ, რომ ყველა მათგანს აქვს თავისი ბანკნოტები. რა თქმა უნდა, ეს ფერების თემა შეიძლება ჩვენთვის არის ახალი, მაგრამ სადღაც ამან უკვე გაიარა ეს ეტაპი და გადალახეს. კი, ხაზგასმით მინდოდა, რომ ახალი ბანკნოტები ყოფილიყო წვალებში უფრო ფერად, რა თქმა უნდა. მაგრამ ამაში ყოველას შეიძლება და გამოერჩია ის, რომ ეს არის ქართული. კი, რა თქმა უნდა, კიდე ერთხელ იმ კონტექსტის გათვალისწინებით, რაზეც არის მოყოლილი, რა ისტორიაც გრძელდება ვარში. მე დავამატებ, ბაჩამ სწორად აღნიშნა, რომ რაღაცა წინაპირობები იყო, პარამეტრები, ტექნიკური მახასიათებლები, რომელშიც უნდა მოქცეულიყო დიზაინერი. ბანკნოტის თითოეული ელემენტი ძალიან კაცრად არის განსაზღვრული და თავის დატვირთვას ატარებს, მათ შორის ზომებით დაწყებული, ფერებით გაგრძელებული. ფერებთან მიმართებაში ერთ მნიშვნელოვან რამეს დავამატებ, რომ ზოგადად ბანკნოტები უნდა იყოს მოსახერხებელი მოხმარებაში და მაქსიმალურად უნდა იყოს, ასე ვთქვათ, გარჩევადი ერთი მეორესგან. ამიტომ ფერების სიმკვეთრე ასევე ერთ-ერთი კიდევ ხელშემწყობი ფაქტორი არის, რომ მოსახლეობას გამოყენების დროს არ აერიოს ნომინალების შემთხვევაში. ამიტომაც პრაქტიკული დანიშნულება, თქვა, ცვეთასთან დაკავშირებული. კი, ამასაცარული არის მართალია. ასევე ზომებიც განსხვავებულია, სიმეტრიულად იზრდება დიაგონალურად და მათ შორის სიმეტრია არის დაცული და პროპორციულად იზრდება, როგორც სიმაღლეში, ისე სიგანეში.
ბერნაირი პრაქტიკა არსებობს, მაგრამ ჩვენ ეს გზავით ჩიეთ და ესეც კიდევ მოსახერხებელი არის მოხმარების დროს, რომ ოდესაც ერთად არის რამოდენიმე ბანკნოტი, სხვადასხვა ზომის ბანკნოტი გამოარჩიო და შემთხვევით არ შეგეშალოს და არ გადაიხადოს სხვა ბანკნოტით და აგვერიოს ბანკნოტები. და დაცვის საშუალებაც არის, იმიტომ რომ დაცვის საშუალებაც არის, კი. ასევე რა თქმა უნდა ტექნიკურად გაძლიერდა თვითონ ქაღალდი. იცით რომ სვეტა წამოღებული უშუალოდ აი შევეხებით ახალ ლარინა მოვედი დიზაინ მოხედი აბა აბა და კარია აჩენა ჩვენს ნაყურებლებს მატერიალებს მე რო ძალიან კარგია აი ეს უკანა მხარე კი ძალიან კარგია იმუში ხელში ერთ-ერთი გამოიყენება ახლა ამ ფოთას რამის საყიდლად ან ბოლოს რაზე საუბრობდით რომ ოდნავ ზომით არის სხვაობა ერთმანეთშიც ხო აი ეს სხვაობა დაუშვათ სწრაფი გადახდის აპარატებში თუ ნებისმიერ აპარატში არ შემიქმნის რაღაც არა არანაირი პრობლემას არ გათვლილი ალბათ რა თქმა უნდა 3 წლის წინ როდესაც დავიწყეთ და შესწავლის საკმაოდ დიდხნიანი ეტაპი გავიარეთ რა თქმა უნდა ჩვენ გავითვალისწინეთ ეს ფაქტორიც რომ გადახდის აპარატები რაც ცლად არის წარმოქმნილი საქართველოში რომ არ შექმნოდა პრობლემა. შეიძლება მარტივად ნუ წამართეთ. ერთი და რა მოგვეწონა? ნუ წამა, თითო. 50-იანი მე. ბატონო ბაჩა. 50-იანი. რაღაცა გარკვეული რელიეფურობა. რელიეფურობა ახასიათებს. რას მოიცავს? ეს არის ერთ-ერთი აუცილებელი დაცვითი ელემენტი ბანკნოტის. ამას ქვია ინტალიოს ტიპის პეშტოა, როდესაც განსხვავებით რაც მე დეტალებში ვარ შევიდეთ. ხელის შეხებით თქვენ გაქვთ საშუალება, ასე ვთქვათ, გრავიურის რელიეფურობა შეიგზნოთ. ეს არის აუცილებლობა, ძალიან რთული არის მისი, ასე ვთქვათ, გაყალბება. მაჩვენებელს აწერია, ხო? რამოდენიმე ელემენტი არის მის ავერძე, არა მარტო თანხა, არამედ პორტრეტიც, გამოსახულება გვერდზე, ნომინალი. არის ასევე დამცავი ნიშანად გადის სუსტი მხედველობის ადამიანებისთვის არის აი ზუსტად ყველასაც აჩვენებ და იქ შეუძლიათ მათ ადვილად გაარჩიოს თქვა რაოდენობით მიხვდეს. თუ გავაგზელებთ ადრე ხო რაღაც მანათობელი რაღაცა ხო და ჩატანებული ჩაქსოვილი არის დამცავი ნიშნები იყოფა ძირითადად ორ ჯგუფად. ერთი რაც არის მოსახლეობისთვის, რომელიც ძალიან მარტივად ამოიცნობა და ეს არის გახედვით, დახედვით, გადახრით და შეხებით. წეღარაზეც ვისაუბრეთ, ეს არის შეხება, ანუ რელიეფური ბეჭდვა შეიძლება. ფლაცასრველი არ არის. სხვათა შორის ჩვენ სხვა ქვეყნებთან შედარებით ჩვენს ლარის ბანკნოტებს კარგად ექცევიან, ასე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ საკმაოდ კარგად ძლებს და კარგად ინახება. ანუ კულტურა ფულის მიმართ, მოხმარების მიმართ ნორმალურია. განახთა მეტალის, ესე ვთქვათ, თან ეს ფულები, ხო, სწორია? ანუ სხვანაირი იყო ადრე სხვა ზომის, სხვა ფორმარების, ერთლარიანი და ორლარიანი ბანკნოტები. ჩანაცვლა რკინის მონეტებით და ესეც ეს მოხდა 2006-ში. იმას ხელს არ ვკიდებთ. ის ისეთი არა, იმას არ ვკიდებთ, ის დარჩება მონეტებად, რადგან დაბალი ნომინალები ძალიან სწრაფად ბრუნავს და სწრაფცვეთადია და ძალიან ხშირად და სწრაფად გვიწევს ამის დაბეჭდვა და არ არის მიზანშეწონილი და ყველა ქვეყანა უკვე გადადის დაბალ ნომინალებზე, მონეტებზე, მონეტების გამოყენებაზე და ამოაქვს დაბალი ნომინალები და ჩვენც შესაბამისად შევხვდით. ხო, კუპიურები თუ განახდება ბაჩა? ეს მხოლოდ 3-ია ჯერჯერობით, ხო? ეს არის 3 მაღალი ნომინალი, 100, 50 და 20, მაგრამ სერია მთლიანად გამოიცვლება, ანუ გულისხმობთ ამ შემთხვევაში 5 და 10 ლარიანი. ეს ალბათ მომავალი წლის ან შეიძლება 2 წლის განმალობაში მოხდება, მაგრამ სერიის კეთების დროს, რა თქმა უნდა, უკვე ნაფიქრი არის და ძირითადად, ასე ვთქვათ, კონცეფცია ხუთასიანი. 500-იანი ჩვენ არსებობს ჩვენს ისტორიაში, მაგრამ 20 წლის წინ, მაგრამ ეს არასდროს არ ყოფილა გამოყენებული და მას ახლა უხოცეთ სასუვენირო ისტორიული ფუნქცია. კიდე უფრო 500-იანი. კი, მის ავტორი იყო, უბრალოდ და არის ნოდარ მალაზონია, მამაჩემი, რომელიც არის ავტორი არსებული ლარის
დიზაინის და მაშინაც ჰქონდა ასე ვთქვათ ბედნიერება მიმეღვამაში მონაწილეობა და ეს გამოცდილება ძალიან გამომადგა. ეხლა უკვე ამ კიდევ უფრო რომ დავზუსტდეთ, ესე იგი 2016 წლიდან ეტაპობრივად შემოვა 20-50 და 100 ლარის ბანკნოტები. 5 და 10 ლარზე ჯერ ვერ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ ჯერ არ არის ზუსტად ცნობილი და დაზუსტებული, თუმცა ბაჩამ სწორად აღნიშნა, როდესაც დიზაინი იქნებოდა 5 და 10 ლარის დიზაინი შექმნილია, რომ ერთნაირი სტილი ყოფილიყო დაცული და ერთი ოჯახის ასე ვთქვათ წევრი მონაწილე ყოფილიყვნენ ეს ბანკნოტები, შესაბამისად მოგვიანებით არა შემდეგ წელს, სასახად შემილია ვთქვა, მაგრამ რამოდენიმე წელიწადში ისევ ასე ვთქვათ დაუბეშტავთ ახალ 5-10 ლარიანს და მაგრამ უნდა ეცადეთ რომ მიმოქცევაში ერთდროულად იქნება როგორც ეს ისევე არსებული და ეს შემოვა 2016 წლიდან ძალიან 2016 წლიდან და რა დრო ჭირდება ქვეყანას სრულად ახალ აი მხოლოდ ესენი რო არსებობს ბაზარზე თუ ასეთი აუცილებლობა არც არის სორი კითხვა არის ანუ როგორც აღნიშნეთ ბანკნოტები ცვდება რაღაც სიხშირით ამოდის დაბალ ნომინალებს აქვს უფრო მაღალი ცვეთის კოეფიციენტი კი და ჩემი საზრით, ეხლა ზუსტად თქმა ძალიან რთულია, მაგრამ ჩემი საზრით დაახლოებით 2 წელიწადში ძალიან ცოტა დარჩება ძველი ბანკნოტები მიმოქცევაში და ძირითადად იქნება უკვე განახლებული ბანკნოტები. ვინაიდან ესეთი, ასე ვთქვათ, საამაყო პროექტია და გიერთდებით ამ სიამაყეში, ბატონო ბაჩა, მე როგორც ვთქვი, არსებობს კონკურსი ბანკნოტებისა, ასე ვთქვათ. კი, არის. შესაძლებელია რომ გახდეს კონკურსანტი, ლარი? კონკურსანტი სავარაუდოდ გახდება, იმიტომ რომ ვაპირებ ეროვნული ბანკი აპირებს ამის გაკეთებას. რამოდენიმე კონკურსი არის, მათ შორის ერთი მნიშვნელოვანები. ნახოთ, კონკურსანტობა გვინდა, როგორი წარმატება ექნება ეს უკვე შემდეგი საკითხია. მაგრამ ყოველ შემთხვევაში აქამდე, თქვათ, იგივე მუშაობის პერიოდში გიორგი მაგნიშნაძე აღარო ჩვენ ქონდა მჭიდრო ურთიერთობა გერმანელებთან, ფრანგებთან, ინგლისელებთან. ეს მათგან წამოვიდა ეს იდეა, რომ რატომაც არა ინდენად მოიხიბლენ ბაჩას ნამუშევარით, რომ დიზაინერები, სხვათა შორის ძალიან ცნობილი დიზაინერები ამ ინდუსტრიაში, რომ შემოგთავაზეს, რომ აუცილებლად გავაგზავნოთ. სხვა დროს არასოდეს არ ვიგვიღია ასე. არა, ყოფილა რაღაც კონკურსები ადრე, ყოფილა, თუმცა ესე მასიურად რომ ბატონო გიორგი, აი ამ ასე ვთქვათ ბანკნოტების გამოჩენიდან რაღაც ესეთი ერთგვარი სახუმარო თემას წარმოიშვა, ვთქვათ ლარის კურსსა და აი ამ ახალ ბანკნოტებს რაღაც დამთხოვა დროში დამთხოვასთან დაკავშირებით. მოდით უპასუხოთ ამ კითხვასაც. ამდენად არის კავშირში? ლარის კურსთან არანაირი კავშირი? არანაირი კავშირი. ნამდვილად გვესმის. 3 წლის უკან დავიწყეთ ამ პროექტზე ფიქრი და მუშაობა, უბრალოდ დაემთხვა სამწუხაროდ ამ მოვლენებს კურსთან მიმართებაში. მანამდე სისტემატურად ჩვენ ეროვნული ბანკი ძველი, ასე ვთქვათ, წინა სერიის ბანკნოტებს სისტემატურად ვცვლით, რო იხევა ამ მოგვაქვს და იმის ნაცვლად დებთ ახალ ბანკნოტს. ეს პროცესი ყოველდღიურად მიმდინარეობს, ისე რომ მოსახლეობა ამას ვერ გზნობს. ხშირად ალბათ თუ გაგიგიათ, რომ ბანკომატებში სულ ახალი ტკიცინა ბანკი და აი ახალი ფული დაბეჭდეს და რაღაც მოკლედ ესეთი. ხო, ნუ ამ დროს უბრალოდ ხდება ჩანაცვლება, უბრალოდ ეხლა ძველი ბანკნოტები, წინა სერიის ბანკნოტების ნაცვლად უკვე გამოვა ეს ასეთი. ეს არის ჩანაცვლება, ესე წყნარად და მშვიდად. დიახ, რა თქმა უნდა და ჩვეულებრივად ორივე იქნება პარალელურად მიმოქცევაში, ანუ არანაირი ვადები არ არსებობს გადაცვლაზე და არანაირი, ასე ვთქვათ, აუცილებლობა რომ სასწრაფოდ გავიცეთ და გადავწვალოთ. კი, ანუ ბუნებრივად თავისი დროთა განმავლობაში აბა. გარდა მოკლედ ვიზუალური სიახლისა, რომელიც მე ძალიან მომწონს მაგალითად და ძალიან დიდი მადლობა ბატონ ბაჩას ამისთვის, პრაქტიკული დატვირთვა, ასევე უსაფრთხოების თვალსაზრისის დატვირთვა, იმიტომ რომ დაცვის ძალიან თანამედროვე მექანიზმებით არის აღჭურული და გაყალბება თითქმის შეუძლებელია. შეუძლებელი ალბათ არაფერია, მაგრამ შეუძლებელი რა თქმა უნდა არაფერი არ არის, თუმცა ერთ რაღაცას ვიტყვი, ესეთი გამოთქმა არსებობს, ანუ განვითარება ამის დაცვის ბანკნოტების დამოკიდებულია იმაზე ზუსტად რამდენად ის მხარე აყალბებს, ანუ ორივე მხარე ცდილობს დაეციოს ტექნოლოგიას. მოდიან ესე გაუსრონ ერთმანეთს. ანუ ახალი დამცავი ნიშნები რომ შემოდის, იქნება
იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ძველებს სწავლობენ, ახერხებენ გაყალბებას და ყველა ცენტრალური ბანკი ცდილობს რომ ერთი ნაბიჯი წინ იყოს. იმიტომ არის 8 წელიწადში ერთხელ ალბათ კარგი ამის ხო. ნაბიჯი წინ ანუ ახლა. ეხლა უკვე წინ ვართ. ძალიან დიდი მადლობა, ამ ყველას გისურვებთ. ბერ ახალ დაგემატებს. დაგიბრუნდი. ვერა თუთორული და წარმატებები ქართულ არს. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან კარგი პროექტი. მადლობა.